უიწევი წინ, გაიცი. ბიჭო. ქვეყანა ხშირად იდგა ხოლმე და დგას განსაცდელების წინაშე. ძალიან ხშირად ხდება, რომ ხელოვნურად თავს გვახვევენ რაღაცეებს. ის რაც მიუღებელია ერის ცნობიერებისათვის. ჩვენ განა ვინმეს წინააღმდეგი ვართ. თუ ვინმეს ან განსხვავებული აზრი აქვს, ან განსხვავებული სარწმუნოება, ან განსხვავებული ცხოვრების წესი, რა უფლება გვაქვს ჩვენ მათ ბრძანებლობით შევაცვლებინოთ ყოველივე ეს. მაგრამ არც ის არის სამართლიანი, როდესაც რამოდენიმე ნაძირალა ცდილობს იმის გამო, რომ გრანტები მიიღოს, სიტუაციის არევას. ვის აწყობს ეხლა ხალხის ასე გამოსვლა ქუჩაში? განა გვაწყობდა ჩვენ, ან ახალ ხელისუფლებას განა ეს უნდოდა, ან უნდა? არავის. მაგრამ არ ისვენებენ ისინი, რომლებიც ჯერაც არ დასჯილან. აქამდე არ ვიძახოდით მაგას, მაგრამ რამოდენიმე კაცია ხელისუფლებამ უნდა მიხედოს იმას, რომ აუცილებლად ის ადამიანები, რომლებიც ჩვენ ქვეყანაში ურევენ სიტუაციას, შეუქმნან ისეთი პირობები, რომ მათ ვეღარ შეძლონ ყოველივე ეს. თუ არა და გაიხედეთ რამდენი ადამიანია. 19 აპრილს ორი თვით ადრე დაანონსეს მიტინგი. ჩვენ გუშინ დავიწყეთ შეკრება და რამდენი ქართველია გამოსული. ჩვენ ვართ ჩვენი სამშობლოს ჯარისკაცები. არ შეხედოთ იმას, რომ ეკლესიის წარმომადგენელი ვართ. ჩვენ პირველ რიგში ჩვენი ქვეყნის შვილები ვართ და ყოველთვის დავიცავთ ჩვენს ქვეყანას. ასევე მივმართავთ ჩვენს ხელისუფლებას. არ აყვნენ ეგრეთ წოდებული ლიბერალების აზრს და გვიგულონ ყოველთვის გვერდში. ჩვენ საერთოდ არ გამოვიდოდით, გამოსული ვიყავ, იმიტომ რომ ხალხი გამეჩერებინა. ხალხის აგრესია სამართლიანი აგრესიაა, მაგრამ აგრესია ცუდია. ეს შეიძლება პირველ ყოფილ ან ფეოდალურ ხანაში ყოფილიყო, მაგრამ როდესაც ქრისტიანები ვართ, როდესაც 21 საუკუნეა, პატიებაც უნდა ვისწავლოთ, რომ ვაპატიოთ, მაგრამ რომ ვაპატიოთ, პატიება უნდა ითხოვონ და მიხვდნენ. თუ რა დაშავებული, თუ არა შეხედეთ ამ ზღვა ხალხს. არ მიხედავს ამას ხელისუფლება, მივხედავთ ჩვენ, ხალხი. და კარგად იცოდეს, საზღვარგარეთმაც კარგად იცოდეს ეს დიპლომატიურმა კორპუსმა, რომ ნადირლებს კარი არ დაუჭირონ. მაგათი მიღება როგორ შეიძლება უცხოეთის ქვეყნებში. მაინც დადიან, იყვნენ მკვლელები, აუპატიურებდნენ ხალხს და ეტყობა ეხლა არ ეყოთ, ის რაოდენობა არ ეყოთ, რაც გაუპატიურეს და მთელი ერის გაუპატიურება მოინდომეს. ვნახოთ როგორც იქნება. ჩვენ არავინ არაფრის დათმობას არ ვაპირებთ. საქართველო იყო, არის და იქნება მეორედ მოსვლამდე. ჩვენ გვჯერავს, რომ დღევანდელი ხელისუფლება ხალხის ამ ნებას, ხალხის ამ ძალას გამოიყენებს ქვეყნის საკეთილდღეოდ. ჩვენს ძმებს, პოლიციელებს შენდობას ვთხოვთ, რომ მასე მოგვიწია გამოვლა. ჩვენი ძმები ხართ და პატიებას ვთხოვთ, რომ სხვანაირად ვერ მოვიქცეოდით, მაგრამ ეს არ გვინდოდა, მაგრამ გვაიძულეს, ასე რომ მოქცეულიყავით. მერთმა დაგლოცოთ, მერთმა გაგახაროთ. უწმენდესისგან ლოცვა გკურთხება ყველას.